საქართველო ნაგავსაყრელის მოწყობის ოპერირების დახურვის და შემდგომი მოვლის შესახებ ტექნიკური რეგლამენტის დამტკიცების თაობაზე გარემოს დაცვის სამინისტროში იმსჯელეს. წარადგინეს სამინისტროს მიერ მომზადებული კანონპროექტი, რომლის მიზანია ადამიანის ჯანმრთელობაზე ნაგავსაყრელის თანმხლები უარყოფითი ზემოქმედების პრევენცია და შემცირება, ნარჩენების და ნაგავსაყრელისთვის მკაცრი საოპერაციო და ტექნიკური მოთხოვნების განსაზღვრა და ზედაპირულ და მიწისქვეშა წყლებზე, ნიადაგსა და ატმოსფერულ ჰაერზე ნაგავსაყრელის უარყოფითი ზემოქმედების შემცირება. ჩვენ გვქონდა შეხვედრა, სადაც განვიხილეთ რამდენიმე საკვანძო გამომდინარე რეგულაცია. ეს ეხება ნაგავსაყრელების მოწყობას, სადაც ჩვენ სრულად ვუახლოვდებით ევროკავშირს, ეს ეხება ნარჩენების მართვის აღრიცხვას საწარმოებში და ეს ეხება მთლიანად გადამუშავების საკითხებს. საბოლოოდ ამ რეგულაციების მიღების შედეგად ჩვენ არსებითად დაუახლოვდებით ევროკავშირის სისტემას და რა თქმა უნდა მნიშვნელოვნად შევამცირებთ დაბინძურებას ქვეყანაში.